საღამომშვიდობის ჩემო ძვირფასებო, მოვედი ესეთი ტიპის საჯარო გაშლით, რაც გიმზადებს საკუთარ ბედისწერა ივლისის თვის ბოლომდე. ყავე, ჩაი, არ დაგავიწყდეთ. ვიწყებთ. პირველ რიგში მე მინდა უდიდესი მადლობა გადაგიხადოთ ყველა სათითაოდ იმ თქვენი თბილი და ტკბილი და დადებითი კომენტარებისათვის, რომელთაც მანებივრებთ აბსოლუტურად ყველა ვიდეოს ქვეშ რო შევდივარ ხოლმე და ვკითხულობ რაღაც გული ძალიან დიდი მადლიერებით და სიხარულით მევსება. მადლობა თქვენ ყველას ამისთვის. ასევე არხი არის ახალი შექმნილი, იმიტომ რომ ჩემი დიდი ხნის მრავალ წლის ესე ვთქვათ, ნამოღვაწარი არხი გავუქმდა, ჩემო ტკბილებო და მომიწია ყველაფრის თავიდან გაკეთება. შესაბამისად ძალიან გამახარებთ თუ გამოიწერთ ამ ახალ არხს. ჩემი სახელია მარიამი. პირველი შემთხვევა, როდესაც ამდენი ხნის მერე რაღაც ჩემი უამრავი გამომწერის შემდგომ გაქრა ეს ყველაფერი და თავიდან მომიწია ყველაფრის დაწყება და აი მხარდაჭერა, სიყვარული, სითბო, ჩემი გოგონები, რომლებიც წლებია მისმენთ და მიყურებთ, აი ყველამ რომ მიპოვნეთ დაახლოებით, ყველამ რა სანახევროდ მიპოვნეს მგონი, იმდენად მახარებთ და იმდენად მაბედნიერებთ, თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ. შექმნილი არის Facebook-ი და ასევე Instagram გვერდები. შენი ხიოლი ასე მიპოვნით ორივეზე კონსულტაციებისათვის. ამიტომ გელოდებით ყველა სათითაოდ პირად შეტყობინებებში. დავიწყოთ ახლა ჩვენ დღევანდელი საჯარო გაშლა და ვნახოთ ცხოვრების რა ეტაპს და რა პერიოდს გადიხართ ახლა, რა ხდება აი ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის აი ახლა ენერგეტიკული თვალსაზრისით, რა ენერგიებში ხარ, რა ხდება შენს თავს, რა მდგომარეობაში ხარ. მოდი დავიწყოთ ახლა და დავიწყოთ. მე ძალიან მინდა რომ აი ამ კვერთხების ტუზის ენერგია არც დებოდეს და ზუსტად ამ კვერთხების ტუზის ენერგიაში იყოთ უმეტესობა, მაგრამ მოდი ვნახოთ ფონიდან გამომდინარე, რაც მაქვს დასტაზე, აქ მყავს მეხმლების მეფე, დიდად ცოტა ვეჭვობ, რომ თლად ამ ენერგიებში იყოთ. რა ენერგიებში ხართ ახლა? გასაგებია ყველაფერი, გასაგებია, ვინ რა ენერგიებში არის ახლა. მოდი მე ესე ვიტყვი, სახლში მოწყენილი ჯდამტირალი წყლისა პირსა ხდება აქ. სამსახურშიც მოწყენილი ჯდამტირალი თავის ესე ვთქვათ საქმეებთან მიმართებაში და არაფერი არ გიხარია. ელოდები ვიღაცას და ამ ვიღაცამ ვერაფერი და არაფერი არ ქნა, არ გააკეთა. ან ელოდები რომ აი რაღაცა ჩემი მზე როდის ამოვაცის კაბადონზე ვერ ამოვიდა ეს მზე და ცოტა არ იყოს მოდეპრესიო, მოსტრესული, აი ძალა გამოცლილის და აი ცოტა აი რაღაც დათრგუნულის, ესე ვთქვათ, მდგომარეობას ვხედავ მე აქ. რაც საშინლად არ მომწონს, თუმცა იმდენად ესეთი შრომელი და შრომატევადი ადამიანი ხარ, გიყვარს საქმის კეთება, გიყვარს, როდესაც რაღაცით ხარ დაკავებული, ვერ იტანო საქმურად სახლში ჯდომას და ყოფნას, რომ შეიძლება ისიც ითქვას, რომ აი ყველაფერს აკეთებ იმისათვის, 1000 საქმეს ედები იმისათვის, რომ აი თავი დააკავო რაღაცაზე ფიქრით, რაღაცით იყო ესე ვთქვათ მოცული, არ იფიქრო იმ კონკრეტულ სიტუაციებზე, რა სიტუაციებში ახლა ხარ და თოკავ შენ საკუთარ ნერვებს, საკუთარ თავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან ესეთი მძიმე ემოციური ფონი ფიგურირებს აქ ჩემო ტკბილებო, აქ არის რაღაცნაირად დათრგუნული ენერგია, აქ არის, როდესაც ადამიანი რა საქმესაც არ უნდა კიდებდეს ხელს, რაღაცის დანაკლისი აქვს, სულიერი ემოციური შიმშილი არის აქ ჩვენი დიაგნოზი, რასაც მე თქვენ გისმენთ. პოტენციალი, რომელიც ამ წელს, ესე ვთქვათ, მოყვა, აი განცდა იმის, რომ ეს წელი ჩემია და აი ეს წელი ძალიან მაგარი იქნება და ასე შემდეგ. წლის პირველმა ნახევარმა საერთოდ რაღაცა იმარელი მოაყარაზე და დაამლაშა, ხო, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ მოასწარეთ, თითქოს რაც გეგმების სახით გქონდათ გათვლილი, დაგეგმილი და გაწერილი. აქედან გამომდინარე, პირად ურთიერთობებშიც რაღაცეები ცოტა აირდაირია, პირად საქმიანობაშიც რაღაცეები აირდაირია, არ ვართ კმაყოფილი ფინანსებით, არ ვართ კმაყოფილი ამ ჩვენი შინაგანი ემოციური მდგომარეობით და ამის ფონზე და ამის ნიადაგზე ცოტა არ იყოს ემოციურად რაღაცა სიმძიმეს ვგრძნობთ. თუ გავითვალისწინებთ თავსემთხვარეობას და იმ ყველაფერს, რაც ახლა გარშემო ჩვენს ესე ვთქვათ პარალელურად ხდება, ეს ყველაფერი მეტწილად ძალიან დიდი დოზით მოქმედებს. იქიდან გამომდინარე, რომ საკუთარ თავში ჩაღრმავების პერიოდს და ეტაპს გადიხართ თქვენ ახლა, შეიძლება გქონდეთ სახსრების ტკივილი, შეიძლება გქონდეთ აი ამ შინაგანი რაღაცა დაღლილობის განცდა, ძილიანობა იყოს რაღაცა მოჭარბებული, ხო? აი არაფრის კეთების სურვილი, როდესაც გაქვს, მოდუნებული, როდესაც არის სხეული ორგანიზმი, თავის ტკივილები, გაბრუებული, ნასვამივით რო ხარ თითქოს, აი ამ ენერგიებში იმყოფებით თქვენ. რაღაც დასრულდა, ვიღაცა კონტაქტზე არ ჩანს, თითქოს თან კითხვის ნიშანი გაქვს იმისი, რომ აი თუ დასრულდა და არ მიხმე, რატომ აქვს იმის განცდა მაინც და რატომ გრძნობ ამ ადამიანის ენერგიებს, შენს თავს ეკითხება
მიკითხები და ჩემი პასუხი აქ იქნება ის, რომ თავარი და მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ზარი სამყაროსგან, რაც შენ ამ მდგომარეობიდან გამოგიყვანს, იქნება ის შენი წინსვლა, ის შენი წარმატება, ის შენი ფინანსური, ესე ვთქვათ, სიუხვე, რომელიც აი ამ ივლისის თვემ კონკრეტულად უნდა შემოიყვანოს. ფინანსური ძვრით დავიძრებით და ახლა გადავიდეთ და დავიწყოთ მოკლედ ჩვენი თავარი გაშლა. სად მიყავ ხარ შენს ბედის წერას ივლისის თვის ბოლომდე. ვიწყებ. და სტავჩეხე, დრო რომ მოვიგო, მაგათ შეხვის ასე ვთქვათ, მომენტს არ ვდებ, ესე იგი მზის არკანი, ძალიან კარგი, პლუს ფონი მაქვს პენტაკლების ტუზის, შვიდიანი საკვერთხები, ჯაჯმენტი, მაგი, ოთხიანი კვერთხები, რაც აქ ესეთი რაღაცა ჩანს ახლა. პირველი რასაც ვიტყვი, ემიგრაციაში ვინც ხართ, საბუთების თაობაზე, ვისაც გაქვთ სასამართლოები, ან რაღაცა პასუხსელოდებით, საბუთის მიღებას ელოდებით, აგვისტო-სექტემბრის კვეთაზე მიიღებთ პირველი ინფორმაცია. ეხლა ეს გადავდოთ იქით. ეს არის იმენა მათთვის, ვინც აი ეს კონკრეტული ახლა რაც გავაჟღერე, ვინც საზღვარგარეთ იმყოფება. დანარჩენები ახლა ვინც ხართ და იმყოფებით აქ, ან თუნდაც ცხოვრობთ საზღვარგარეთ, მაგრამ არანაირ საბუთს არ ელოდებით. ესეთი რაღაცა ჩანს. ვინც ხართ უმუშევრები, აქ ახლობელი ადამიანი, რომელი ადამიანიც საკმაოდ კარგი რეპუტაციით სარგებლობს შენს თვალში და თავში, აქ პიროვნება შეიცდება, რომ რაღაც თავის საქმეში დაგასაქმოს, რაღაცა შემოგთავაზოს, სადაც დაუშვათ მას კარგი სახელი აქვს, იქ მიგიყვანოს და აი კარგი რეკლამით, ხო, კარგი დახასიათებით, ვიღაცა სჭირდებოდეს კადრი, იცოდეს, რომ შენ არ მუშაობ ამ ეტაპზე, ადგეს და წაგიყვანოს და ძალიან გაამართლებს ეს ამბავი. ვინც მუშაობთ ამ შემთხვევაში, ვიტყვი იმას, რომ საკმაოდ მსხვილი შემოსავლები ჩანს აქ. ვიღაცამ დამიწერა მამაკაცები თუ ვუყურებთ ურთიერთ მოარგეთ იგივე თქვენ. აი როცა ვამბობ მამაკაცს, წარმოიდგინეთ რომ ვამბობ ქალს. როცა ვაჟბატონით მივმართავ, წარმოიდგინეთ რომ ვიძახი აი ის წერიჩკა ქალს. ხო, მოარგეთ ყველაფერი თქვენ სიტუაციებს ძალიან გთხოვთ. აქ ახლა როგორი რაღაცა არის, ვიზუალური ცვლილება პირველი რაც ყვირის. აი ამ ივლისის თვეში ვიღაცა თმის ფერ შეიცვლის, ვიღაცა არ ვიცი რაღაცას შეიძენს, ვიღაცა რაღაცას შეიცვლის, არ ვიცი, ბოტოქსი არის, რაღაცა პლასტიკურს გაი არ ვიცი, რაღაცა ვიზუალური ცვლილება, რომელიც უნდა განახორციელოთ ივლისის თვის ბოლომდე. შემდგომ ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა რაც არის. რაიმე სახლი თუ გაქვთ გასაყიდი ან მიწის ნაკვეთი რაღაცის გაყიდვას თუ ელოდებით, აი აქედან შემოსული ფინანსები, ოღონდ ეს ივლისში არ ემთხვევა, ეს ემთხვევა უფრო ამ გაშლიდან 2 თვის შემდგომ. ოღონდ, ეხლა ამ გაშლას თუ ვიღაცა ჩართავს 8 თვის შემდგომ, არ ვიცი რამდენად უნდა რეზონირდეს, მაგრამ მე აქ ზაფხულის პერიოდზე მაქვს საუბარი შესაბამისად, აი აგვისტო-სექტემბრის კვეთაზე შენ რაღაცა ფინანსები უნდა შემოგივიდეს. ვიღაცა ვისაც რაღაც საქმის დაწყება უნდა, მშენებლობის დაწყება უნდა, მერიიდან რაღაცაზე დასტური უნდა, ან რაღაცა პროექტი აქვს გაგზავნილი და იმ პროექტის პასუხსელოდება, ან არ ვიცი რაღაცა ფართი მოეწონა და ვიღაცა მეპატრონის პასუხსელოდება, ან ვიღაცას ბინა მოეწონა ბანკის შეფასებას. აი არ ვიცი, ყველაფერი ეს ერთად მოაქვს, აი მოაგროვეთ. ახლა ყველამ თავის ვარიანტი, ესე ვთქვათ, აირჩიოს, იმიტომ რომ ბევრი ვარიანტი იქნება ბუნებრივია, საჯარო გაშლა არ არის, ეს პირადი, ესე ვთქვათ, ინდივიდუალური კონსულტაცია, ამიტომ მე ვალდებული ვარ ყველა ვარიანტი ვთქვა და გავაჟღერო. ყველაფერზე იქნება დადებითი პასუხი. რატომღაც მე მგონია აქ, რომ ძალიან ბევრი თქვენთაგანი ამ ზაფხულის, ესე ვთქვათ, სეზონზე ძალიან ბევრ ქორწილში, ნიშნობაზე, დაბადების დღეზე, კორპორატიულ წვეულებაზე, აი არ ვიცი, განარნარდებით და გამონარნარდებით. ასევე აქტუალური იქნება აქ ის, რომ აი დიდი ხნის მეგობრები ვინც ყვანან რაღაცა დაგეგმონ, აი მოდი წავიდეთ ახლა დავდოთ თითო-თითომ რაღაცა ფინანსურად რაღაც მოვაკოწიწოთ, წავიდეთ დავისვენოთ კარგად ზღვაზე ან მთაში ან ბარში, არ ვიცი, ნუ მოკლედ რაღაც ესეთი ვარიანტები იქნება აქ. ეხლა გადავიდეთ მეტად უფრო დეტალურ ინფორმაციის მიღებაზე. არ დამავიწყდეს, ძალიან დატვირთული თვე იქნება ივლისის თვე და რაც ყველაზე მთავარი არის, რაღაცა შორიგზიდან ძალიან კარგი ამბავი უნდა მოგივიდეთ, რაღაცა მნიშვნელოვანი საჩუქარი, რაღაცა პასილკა, რაღაცა უნდა გამოიგზავნოს, არ ვიცი, რაღაცა კაი ამბავი უნდა მოვიდეს და ყველაზე მეტად ბიუროკრატიულ საკითხებთან დაკავშირებით საბუთები, გამოცდების ჩაბარება, მართვის მოწმობის აღება, დაკანონება, არ ვიცი, ბანკიდან დადებითი პასუხი, ეს არის ის, რა პასუხებსაც თქვენ ივლისის თვის
ბოლომდე უნდა ესე ვთქვათ ელოდებოდეთ, მაგრამ მე თუ დამიჯერებთ, აქ გარდამავალი იქნება, რადგანაც მე ვარსკვლავი მიზის აქ ეს პერიოდის აი ხანგრძლივობაზე მიმითითებს. ამიტომ აგვისტოს ბოლო, სექტემბრის კვეთა, აი ეს წინ რაც ჩამოვთვალე, აქ სანამ მოვიტანდი კამერას, აი ამ საკითხებზე, პასუხების მიღებაზე, ბიუროკრატიულზე და ასე შემდეგ. ასევე შეგახსენებთ, რომ მთლიანი ივლისისთვის ბოლომდე აქცია იქნება 300 ლარიან გაშლაზე, რომლის ღირებულებაც იქნება 50 ლარი ბავშვობა, მაგრამ ამ ვარიანტს აქვს თავის პირობები. ფორმატი იქნება ხმოვანი შეტყობინებებით და აქედან ვეიცოდეთ, ხო? 10 წუთია ზუსტად ვლაპარაკობ და არ ჩაიწერა, ვიდეო არ ჩაიწერა უბრალოდ. თქვენი წარმოდგენა არ გაქვთ, მე რამდენი ვისაუბრე. თქვენი წარმოდგენა არ გაქვთ, მე რამხელა ინფორმაცია მოგეცით და მოგაწოდეთ და რა თარიღები და რა ამბები ვთქვი, არაფერი არ ჩაიწერა. არ მადარდებს, ეს ისეთი გაშლა მაინც უნდა ჩავწერო თავიდან. აი ესე გავშალე, რომ არაფერი არ დამავიწყდეს, რაც ვილაპარაკე, რაც ვთქვი და თავიდან უნდა დავიწყო ამ თემების შესახებ საუბარი. კითხვა იყო ასეთი, უფრო მეტად კონკრეტული ინფორმაცია მითხარი, მეთქი ივლისის თვეში რა გელოდება. პირველ რიგში რაც უნდა ითქვას, აქ არის როგორი რაღაცა. მისამართი საცხოვრებელი ადგილის ცვლილება იქნება ბევრთან, ვინც საზღვარგარეთ იმყოფებით, ბევრად უფრო კარგ კომფორტულ გარემოში მოგიწევთ გადასვლა, ახალი სამსახურის, ახალ არ ვიცი, თქვენს მეპატრონე ვინც იქნება, ბინის თუ უფროსი სამსახურში თუ ვისთანაც მოგიწევთ მუშაობა ვის სახლშიც ან რომელიმე კონკრეტულ სამსახურში, ახალი პიროვნება, ვინც დაუშვათ ძალიან აი ვისშიც გაგიმართლებთ და ისეთ გარემოში მოხვდებით, გოგონებო, სადაც არ ვიცი, რა ბევრის მხრივ გული გექნებათ მშვიდად, იმიტომ რომ თითქოს სადაც მუშაობდით ან სადაც მუშაობთ, ძალიან სტრესული იყო გარემო და ძალიან კონფლიქტური. მე გავაგრძელოთ ახლა აქ რა ჩანდა. ადამიანი მამაკაცი, რომელსაც ელოდებოდით, თქო, ადამიანი, რომელთანაც გონიათ, რომ დასრულდა ყველაფერი და დამთავრდა, ამ ადამიანის გამოჩენას ელოდეთ დაახლოებით 10 ივლისის ბოლომდე. აქ პიროვნება, ძალიან ესე ვთქვათ, დალაგებული ნაბიჯებით გამოჩნდება და აქ განცდა მაქვს იმისი, რომ აქ პიროვნება უნდა მოვიდეს და მობრუნდეს შენს ცხოვრებაში, აწუყე სერიოზული გადაწყვეტილებით, რომ მოვედი და მოდი, ვიყოთ რა და რაც იქნება, იქნება. იმიტომ რომ ნერვიულობა პირადის თაობაზე შენ ივლისის თვეში საერთოდ აღარ გიჩანს. ბევრი შემთხვევაში აქ იქნება დაუშვათ, ვისაც უნდა მიწის ნაკვეთის გაყიდვა, ბინის გაყიდვა, ვისაც უნდა დაუშვათ რაღაცა კონკრეტულის გაქირავება, არ ვიცი, რაღაცა მოძრავი არსებული ბიზნესის გაყიდვა, გაქირავება, ამ ყველაფრის გამოსვლა ოღონდ ეს მეთქი მანძილით გადაიწევს სადღაცა აგვისტოს-სექტემბრის კვეთამდე და არა ივლისის თვეში. ასევე აქტუალური იქნება აქ ის, რომ ვისაც გყავთ ემიგრანტი, არ ვიცი, მშობლები, დედა, მამა, რა ვიცი, შვილი, მეუღლე, და, ძმა, ამ ვარიანტებზე ხა ზოგს ვიყავს, ზოგს ვიყავს, ხო? კარგი სამსახურის პოვნა, გამართლება, მისგან რაღაცა სასიამოვნო ამბავის გაგება და ვინც დაუშვათ შორგზაზე იმყოფებით და გინდათ, რომ თქვენები ჩამოიყვანოთ, თუნდაც რაღაც დროებითი ვადით ან ისე სამუშაოდ წაიყვანოთ, რაღაცა სიახლე, რაღაც დასტურის მოსვლა, ვისაც ვიზის აღება უნდა, სამუშაო ვიზის, ვისაც დაუშვათ რაღაც ისეთ საბუთის გაკეთება უნდა, მოწვევის გაკეთება უნდა, ამ ხრივ ემიგრაციაში ვინც იმყოფებით, სასიკეთო ცვლილებები და სიახლეები გელოდებათ. ასევე რაღაცა დაზღვევა, ასევე რაღაცა ფულადი შემოსავლები ჩანს. ასევე აქ არის რაღაცა ოჯახში მატება, არ ვიცი, რაღაც ან ისეთ სახლში გადასვლა, რაც ვიზუალურად მეტად უფრო დიდი მოცულობის არის, ესეც იქნება აქტუალური. ასევე შესაძლებელია თქვენ გსურდეთ რაღაცა ახლის შესწავლა, ეს იქნება დაუშვათ უცხო ენა, ეს შეიძლება იყოს ახალი კურსების აღება, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი, რაც ისევ შენ საქმეში და ბიზნესში და არ ვიცი, შენს პირად ესე ვთქვათ, კარიერაში გამოგადგება, აი ამ ყველაფერში სერტიფიკატის მიღება, რაღაც ცოდნის ამაღლება, რაღაც სტატუსის მონიჭება, მოპოვება. ასევე, ვისაც ქონდა სახსრებთან დაკავშირებული პრობლემები, ეს სისხლძარღვების პრობლემა, ვენებთან დაკავშირებული, ამაზე მკურნალობა, ამის მოგვარება იქნება აქტუალური. კიდევ რა იყო აქ გავიხსენო, ახლა რა ვთქვი, დავაკვირდე კარგად. ხო, ძალიან ბევრი თქვენთაგანი მეთქი ყველაზე მთავარი ამბავი მე რაც გავეჟღერე, 2026 წლის ბოლომდე შეიძენთ ოღონდ აი უძრავ ქონებას სახლს ამ შემთხვევაში ბინას ოღონდ ბანკის დახმარებით, ბანკის მეშვეობით, ნახევარზე მეტი იქნება აქ, ნახევარზე მეტი რა, დაახლოებით აი ბანკის შეფასებით როცა ყიდულობ ბინას, რაღაცა აი ალბათ $2,000-3,000 დაგჭირდება, რომ შენ ხელზე იქონიო, რომ აი დაამატო, აი უბრალოდ ეგეთი რაღაცა იქნება აქ. ბევრი შემთხვევაში აქ იქნება ვარიანტი, როდესაც აი ონლაინ სამსახურს ეძებ, რაღაც კურსების გავლის შემდეგ, რაღაც დისტანციურ სამსახურს დაიწყებ მთელი ამ ზაფხულის განმავლობაში და იმდენად მომწონს აი ამ თვის კონკრეტულად ივლისი, აგვისტოს, სექტემბრის ფინანსური შემოსავლები, რომ მე მინდა განსაკუთრებით დაგანახოთ ეს სამი არკანი ერთად. ნახეთ როგორი რაღაცა არის, არეულად დავდეს ხანერად მე და უყურეთ, ძალიან ბევრი ვინც ელოდება რაღაცა ძალიან დიდ, ესე ვთქვათ, სესხს
რომ აი დაუმტკიცებენ, რაღაც დიდი სესხი დაუმტკიცდება, რაღაც დიდ ფულს მიიღებს. ამ ფულის მოსვლა და შემდგომ ამ ფულის მიღებით რაღაც საკუთარი საქმის დაწყება, რაღაც დიდის ყიდვა, რაღაცა დიდის არ ვიცი, განხორციელება, განაშენიანება, ბიზნესი არის ეს თუ მშენებლობა არის ეს თუ რემონტი არის თუ რა არის ეს, ღმერთმა უწყის ეს თქვენი ცით ყოველ შემთხვევაში აი ამ ყველაფრის გამოსვლა. ბევრს უნდა ტაროს შესწავლა, ბევრს უნდა რაღაცა ისეთი ახალი, ასე ვთქვათ, შეისწავლოს, რაც დაუშვათ თავის ინტუიციას გამოადგება და აი რაღაცა გამოიმუშავოს თანხები, ძალიან კარგი სიზართ თუ შეისწავლით, ძალიან კარგი ინტუიციური რაღაცა იმპულსები და რაღაცა ტალღები და სიხშირეები ფიქსირდება, ამიტომ ეს გამოიყენოთ ჩემო ძვირფასებო. ასევე არ ვიცი, არ მახსოვს სად რა ვთქვი, ვიღაცა პლასტიკურ ოპერაციას იკეთებს, ეგ ვიცი, იმიტომ რაღაც ცვლილება იქნება ვიზუალური სერიოზული ცვლილება გელოდებათ და ეგ იცოდეთ ვიზუალში რაღაცა შეიცვლით. მგონია რომ 1 ტონით ან გაღიავდებით, ან რაღაცა თმისფერი უნდა შეიცვალო, ვარცხნილობა, რაღაცა უნდა შეიცვალო, რაც ძალიან შეგეტყობა. აქვე რაც მინდა ვთქვა, საზღვარგარეთ მოგზაურობები იქნება აქტუალური ძალიან დიდი დოზით, აი ამ 2026 წლის ზაფხულის განმავლობაში. განსაკუთრებით ივლისში მოხდება ამ ბილეთების და რაღაცების შეძენა. აბიტურიენტები, სტუდენტები, ვინც მოყურებთ გამოცდების ჩაბარება, ასევე ბიუროკრატიული თვალსაზრისით ვინც ელოდება დაუშვათ რაღაცა, აი ვინც ხართ დაუშვათ ემიგრანტები და აი რაღაცა სასამართლოები გაქვს საბუთების საკითხზე, ხო? გამარჯვება და იმ რაღაცა ბერკეტის ხელში დაჭერა, რაც შენ მოგცემს მშვიდად მუშაობის შესაძლებლობას, რაც შენ მოგცემს აი სიმშვიდის განცდას, სტაბილურობის განცდას, ყველაზე დიდი ფინანსური შემოსავლიანი, ესე ვთქვათ, თვეები იქნება ივლისი-აგვისტო. შესაბამისად, ისე უნდა დაპლანო ეს ყველაფერი, რომ შენი ფინანსური შემოსავლები, რაც გიჩანს, ხო, წლის ბოლომდე რაღაც ისეთ საქმეში ჩადო და რაღაც ისეთი დაიწყო, რაც გაგიათმაგებს და გაგიასმაგებს შემდგომში აი ამ შენს შემოსავალს. ხალხო, თქვენ არიცით მე როგორ უყვიროდი იმ გაშლაში, მტკიოდი სიხარულისგან, იმიტომ რომ გაშლა, რომელიც ჩაგიწერეთ და არ ჩაიწერა ეს დედააფეთქებული, აი ვერ წარმოედგენთ რა ოვაციები ტყვება და ბევრი რაღაცა ვფიქრობ, ხო არ გამომრჩა თქო. აი ხა ვუყურებ ვალს და გიბრუნებს ვიღაცა ასევე. ან რაღაცა რის გაყიდვასაც ელოდები დიდი ხანია, უნდა გაიყიდოს ეს რა, აი რაღაც ეგეთი ვარიანტი არის რა. აი რაღაც დიდი ხანი ელოდები, როდის გაიყიდება, რომ იმაზეა დამოკიდებული და აი რაღაც ესე. ხო, საზღვარგარეთ ბინის შეძენაც იყო აქ. კი, საზღვარგარეთ ემიგრანტები უმეტესობა რაღაც საზღვარგარეთვე მოახერხებთ რაღაც ბინის შეძენას უცხო მიწაზე, ხო? ასევე ვინც აპირებს რაიმე ესეთ სალონის, ესთეტიკის ცენტრის, ქსელის, რაღაცა იქ კაფე-ბარის, რესტორნის, რაღაცა მსგავსის გახსნა სექტემბერი იდეალური თვეა ამისათვის და გამოიყენეთ მაქსიმალურად, ხო? კიდევ რა შეიძლება რომ დავამატო, დავაკვირდე კიდევ კარგად რა შეიძლება იყოს. ნუ ჩაბარება, განცდების მიღება კი ბატონო, რაც გაქვს ჩანაფიქრში ეს უნდა გამოგივიდეს რა ყველა ვარიანტში, ხო? არ მახსოვს ხალხო რები ვთქვი და რები არ ვთქვი. ვისაც დიდი ხანი არ გინახავთ თქვენი ბავშვები და ძმა და ქალები თითქოს ემიგრაციაში ვინც ხართ, დროებით ჩაიყვანთ ვიღაცას თქვენიანს ან თქვენიანებს ამ ზაფხულს რაღაცა ნახვა გელოდებათ, მოკლე ჩასვლა, ან გრძელვადიანად ვისაც უნდა წაყვანა საბუთია საჭირო და იქ რაღაცა აი ამის გაკეთება, გამოსვლა, იქ მოწვევა, ის ყველაფერი რო პრობლემად მოგიგვარდებათ და მოგვარდება, ეგეთი ვარიანტი არის აქ. კიდევ რაღაცნაირად მგონია, რომ ძალიან ბევრი ესეთი დღესასწაული ფიგურირებს, ეს შეიძლება იყოს ქორწილები, რაღაცა აღნიშნები, პასტკები, რაღაც კორპორატიულები, რაღაცა კარგი მოხდება. ერთ სიტყვით, ბევრ განმოგიწევს გაშრიალება, გაპრანჭვა, ეს გაპრანჭული სიარული, მიდი მოდიში იქნები. ძალიან ხშირად ამოდის ის, რომ აი ვისაც CV აქვს გაგზავნილი ცოტა ისეთ სამსახურში, სადაც დაუშვათ არის ან საჯარო პირი, სახელმწიფო პირი, რაღაცა ამ ხრივ აი საკმაოდ კარგი სტატუსის მქონე სამსახურს, ესე ვთქვათ, მიიღებს აქაუცილებლად. ხო, ოღონდ ეს იქნება რაღაცა უფრო ზაფხულის მეორე ნახევარში, ივლისის მეორე ნახევარში უფრო აქ რაღაც ესე. კაცი მეთქი, ვინც, ნუ მოკლედ დიდი ხანი ელოდით და პირადში ესეთ სიტუაცია გქონდათ, ოღონდ ჩანსაღ ურთიერთობაში ვინც იყავით და ხუთკუთხედი ვისაც არ გქონიათ და დაძაბული პრობლემები ამ ურთიერთობას ვისთანაც არ იყო ეს პრობლემები, ერთი სიტყვით, ამ ადამიანის გამოჩენა და ამასთან უკვე ურთიერთობაზე მუშაობის დაწყება და დასტაბილურება. ხო, მასთან ერთად ბევრგან სადღაცას წასვლა. მისი მხრიდან მის მეგობრებთან ერთად რაღაც საერთო წრეში მოხვედრა, მისი მხრიდან შენთვის ვიღაცების გაცნობა, ვინც მისთვის ძვირფასია და შენი თავი რომ უნდა გააცნოს მათ რაღაც ეგეთიც იქნება და რაც ყველაზე მთავარი არის აქ, რაღაც ნუ დიდი ფული უნდა მოვიდეს, ძალიან დიდი ფული უნდა მოვიდეს. ივლისი-აგვისტო დავიმახსოვროთ, გადასარევად აეწყობა შენი ფინანსები, გადასარევად უნდა წარიმართოს შენი ესე ვთქვათ, აი ჩანაფიქრში რაც გაქვს და ყველაზე მეტად გულით რაც გინდა რომ აქ ხდენო და აი ამ 2026 წელს წლის ბოლომდე შენ ამას შეძლებს. შენ ზაფხულში იმ ხელა ფინანსებს ჩაიგდებ ხელში, რომ აი წლის ბოლომდე შენ უკვე უძრავი ქონების საკითხი მოგვარებული უნდა ქონდეს. ბინის შეძენა ვისაც უნდა, დიდი ხნით დაგირავება ვისაც უნდა, არ ვიცი.
რაღაც დიდი უნდა მოგვარდეს, ეს იცოდეთ. ამისთვის იყავით მზად. მნიშვნელოვანი პასუხი, ასევე რაღაცა კურნალობის საკითხებზე, მნიშვნელოვანი პასუხი რაღაცა სამსახურზე, სივზე, რაღაც არის პასუხსაც ჩვენ ელოდებით, დადებითი პასუხი. ბევრი თქვენთაგანი, ვისაც დაუშვათ საზღვარგარეთ გინდათ სწავლის გაგრძელება, ასევე ამ თაობაზე იქნება მნიშვნელოვნად დადებითი პასუხები. ჩახსნა არის აქ ყველანაირად უარყოფითი ენერგიებიდან. გემშვიდობებით ყველას ჩემო ძვირფასებო, გისურვებთ ხვავს, ბარაქას, წარმატებას, ყველაფერს საუკეთესოს. მადლიერი ვარ თქვენი ესე თქვა დადებითი დამოკიდებულებისათვის ჩემს მიმართ. კონსულტაციებზე შენი ხიოლი Instagram-ზე და Facebook-ზე ასე მიპოვნით. ფასტაკლება რომ არის და აქცია რომ არის 300 ლარის ნაცვლად 50 ლარი რო იქნება ღირებულება გაშლის ეს იცით, ოღონდ ხმოვანი შეტყობინებებით და ასევე 50%-იანი ფასტაკლება ენერგეტიკულ წმენდებზე.